რაც შეეხება ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებს, აქ სამართლებრივი არგუმენტები მე ძალიან სწრაფად წარმომიდგენია. თვითმმართველობის კოდექსში შეტანილი ცვლილებები არის სამართლებრივი პრინციპებთან აბსოლუტურად თავსებადი და ეს უზრუნველყოფს ადგილობრივი თვითმმართველობის სისტემის გაძლიერებას და ასევე შემიძლია თქვა საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესთან დაკავშირებით იყო უამრავი სირთულე დაკავშირებული ადმინისტრაციის ფორმირების წესთან, მათ შორის ბლოკების ინსტიტუტს გავიხსენებ კიდევ ერთხელ, რომელიც ერისულ დაბრკოლებას უქმნის სამართლიანი წესის ჩამოყალიბებას და ჩვენ შევეცადეთ, რომ შესაბამისობაში მოგვეყვანა ადმინისტრაციის ფორმირების წესი სამართლებრივი პრინციპებთან, ამისათვის ჩვენ სახელმძღვანელოდ დავიღეთ პროპორციული წარმომადგენლობის პრინციპი და დაცულია პარიტეტი მართლმძალასა და ოპოზიციურ პარტიებს შორის. ეს არის ძალიან სამართლიანი პრინციპი, აქედან გამომდინარე სამართლებრივი არგუმენტები ვეტოს აქაც ვერ ექნება.